გამარჯობა, ეთერშია მთავარი 12-ზე მე ქეთა ციცქიშვილი ვარ. სასტიკი მკვლელობა კახეთში, სანადირო თოფით 60 წლის კაცმა მეზობელი მოკლა. 3 ადამიანი კი დაჭრა. შემთხვევა გუშინ საღამოს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ აკურაში მოხდა. ადგილობრივების ინფორმაციით მკვლელობას წინ ფიზიკური დაპირისპირება უძღოდა. შემდეგ კი დამნაშავემ სანადირო თოფიდან მოკლა მეზობელი კახა მჭედლიშვილი, დაჭრა მოკლულის ძმა და დედა. შემთხვევით დაჭრა ასევე საკუთარი შვილიც. ბრალდებული შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. დაჭრილები კი თელავის რეფერალურ საავადმყოფოში არიან გადაყვანილი. მომხდარზე გამოძიება განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო. ია გულიაშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ია, ხომ არის ცნობილი დააკავეს თუ არა უკვე დამნაშავე? დიახეთა, თავდაპირველად გეტყვით, რომ მოკლულია სოფელ აკურაში 46 წლის კახა მჭედლიშვილი, დაჭრილია 3 ადამიანი, მჭედლიშვილის დედა, ძმა და საბარაუდო დამნაშავის შვილი. რაც შეეხება მკვლელობის მოტივს, ჩვენ ვესაუბრეთ მჭედლიშვილის ოჯახის წევრები, როგორც ისინი აცხადებენ, მამუკა მჭედლიშვილი, რომელიც სოფელში ჯართის ბიზნეს კახა მჭედლიშვილი, რომელიც სოფელში ჯართის ბიზნესით არის დაკავებული, მეზობლად მცხოვრებ მამაკაცს სისტემატურად ადანაშაულებდა ლითონის ნაკეთობების მოპარვაში. სწორედ მკვლელობის დღესაც მხარეებს შორის ურთიერთდაპირისპირების მიზეზი ჯართის ქურდობა გახდა, მათ შორის სიტყვიერი შელაპარაკება ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდა, რის შემდეგაც იოსებ გოგიაშვილმა საკუთარი საცხოვრებელი სახლიდან სანადირო თოფი გამოიტანა და მჭედლიშვილებს სახლში მიაკითხა. თავდაპირველად მან გასროლა ძმების მისამართით განახორციელა, მოგვიანებით კი დაჭრა მოკლულის დედა და საკუთარი შვილი. ამ დრომდე ამჩნევია კვალი, ნატყვიარების კვალი შესასვლელ კარსა და საცხოვრებელი სახლის შესასვლელ კარსა და კედლებს, როგორც მჭედლიშვილები აცხადებენ, დაახლოებით 5-მდე გასროლა მათი არასრულწლოვანი შვილის თანდასწრებით განხორციელდა. რაც შეეხება დაჭრილებს, მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა ორი მათგანის არის შედარებით მძიმე. ისინი ამ დრომდე რჩებიან თელავის რეფერალურ ჰოსპიტალში. ერთ-ერთი მათგანი რეანიმაციულ განყოფილებაშია მოთავსებული, ხოლო მოკლულის დედა ამ დროისათვის სახლშია გაწერილი და მკურნალობის კურსს აგრძელებს. ჯართი რომ მოინაგლისე თუ აქ არისო ვალერეთან გავიდა და უთხრა ეხლა უნდა უძახორო რა როდემდეღა უნდა მამპარო როდემდეღაო ვაიმე ბაბოჩკარა მიშველეო კახაი ბადრისო სისხლი გაიდისო და მოვიდა მე უთხარ ვაიმე ჩკარა მე მეხმარი ავდგე რო გაველი კახაია ქეგდო უკვე თოფი დაიცა ხუთი აქ თუ ორი ხოდა რო გაველი მე უთხარ კახავა გაახილე თვალები შვილო რა დეგემართა რა იყო რო დავიკუზე ახლა მე მომავტყა ეგ აბა გაქვთ ხებო კი ნაკერები მაგ დამადეც აი ამაშია ნასროლი და ესეც გაღონულია და აი კედლები ეს ყველაფერი ნატყვიარია. რამდენი გასროლა იყო ანუ 5-ო ამბობ ესავარაუდო და მე არ ვიცი. რეანიმაციაში მოთავსებული პაციენტს ჩაუტარდა ინტენსიური თერაპია, ჩატარდა მარჯვენა პლევრალური ღრუს დრენირება, ბილაუს დრენაჟი ჩაედგა, ჩაუტარდა შოკის საწინააღმდეგო ინტენსიური თერაპია. მდგომარეობა რჩება მძიმე, თუმცა გაუმჯობესებულია და დინამიკა არის დადებითი. სავარაუდო დამნაშავემ შემთხვევის ადგილიდან მიმალვა მოახერხა. სამართალდამცველები ამ დრომდე ეძებენ იოსებ გოგიაშვილს და შესაბამის სამძებრო ოპერაციას ახორციელებენ. მისი ოჯახის წევრები კი მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით დეტალებზე არ საუბრობენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ფაქტზე გამოძიება 119 მუხლის მესამე ნაწილით დაიწყო, რაც 2 ან მეტი პირის მიმართ დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილ განზრახ მკვლელობას გულისხმობს. ია, მადლობა. ია გულიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისში ცოლის მკვლელობაში ბრალდებული მამაკაცი კი დაკავებულია. სასტიკი მკვლელობა გუშინ საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცმა 27 წლის მეუღლეს სასიკვდილო ჭრილობები მცირეწლოვანი შვილების თვალწინ მიაყენა. სოფო კვარაცხელიას ჭრილობები ყელის არეში ცივი იარაღით ჰქონდა მიყენებული. ის ადგილზე გარდაიცვალა. მოკლულის ოჯახის წევრები დამნაშავის არასტაბილურ ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე საუბრობენ. დაკავებულ 13-დან 17 წლამდე პატიმრობა ემუქრება. ჭკვიანი გოგო იყო, ძალიან კარგი გოგო. რამდენი თბილისში ცხოვრობენ? 1-2-3 წელი იქნება, ალბათ დიაბეტიანი ყავს ბავშვი. ხიქური ამბავია. შვენერი თოლი ყავდა, შვილები ყავდა, ყველაფერი დედა და მოვიდა.
ანუ ძირითადად ფსიქიკურ პრობლემებს მე მგონი ეს არის რა. შოქში ვარ და არ ვიცი არაჩვეულებრივ გამოიყო ულამაზესი უჭკვიანესი რა ვიცი ვერაფერს ვერ გეტყვი ვერაფერს დაგვირეკეს გოგოებმა და ასეო ბაჩასო სოფო ზეყელი გამოუჭრიაო ავტობუსეო და ეს გავიგეთ და ყველა შოქში ვართ ახლა ლაპარაკის თავიც კი არა გვაქვს ისეთი კაი ბავშვი იყო ის გოგო პრემიერის უარი მიხეილ სააკაშვილს უმძიმეს მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის მესამე პრეზიდენტის გადაყვანაზე ევროპის წამყვან კლინიკაში ირაკლი ღარიბაშვილი უარს აცხადებს. ეს იმ ფონზე, როდესაც ჯერ არც კლინიკა ვივამედის ექიმების სამედიცინო დასკვნაა ცნობილი და არც მოსამართლის პასუხი შუამდგომლობაზე, რომელიც დაცვის მხარემ დააყენა და ალტერნატიული კომისიის წევრი ექიმების სააკაშვილთან შეშვებას და დამოუკიდებელი ექსპერტული დასკვნის მომზადებას გულისხმობს. უკვე მე-11 დღეა სააკაშვილი ვივამედში იმყოფება, თუმცა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება ამ დრომდე ვერ ხერხდება. ჩატარებული კვლევების ნაწილი კი ადასტურებს, რომ 50 დღიანმა შიმშილობამ პრეზიდენტის ჯანმრთელობას გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა. რატომ უნდა გადაიყვანონ მიხეილ სააკაშვილი ევროპის სპეციალიზირებულ კლინიკაში? ექიმების აზრი ზურა პეტროსიანმა მოისმინა და ახლა პირდაპირ ეთერში ის განაგრძობს საუბარს. გისმენთ ზურა. კეთა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა მედიკოსებს არ უჭირთ, ვინაიდან ისინი მხოლოდ სამედიცინო კუთხით განიხილავენ საკითხს და ამბობენ, რომ დიაგნოზები, რომლებიც აქვს დასმული ქვეყნის მესამე პრეზიდენტს და ასევე სქელტანიანი სამედიცინო ისტორია პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ მისი განკურნება ამ ქვეყანაში ვერ მოხერხდება, ვინაიდან საქართველოში არც ერთ კლინიკას და არც ერთ ექიმს არ გააჩნია ისეთი გამოცდილება, რომ უმკურნალოს ასეთ დიაგნოზებს. სიტუაციის გართულება კი გამოწვეულია იმით, რომ ახლა მიხეილ სააკაშვილის დიაგნოზებთან გამკლავება უწევთ ექიმებს და ეს არის სუმცირე 10 მძიმე დიაგნოზი, რომელთაგან მათ შორის 3 არის წამყვანი, ეს არის როგორც ვერნიკეს ენცეფალოპათია, ასევე პერიფერიული ნეიროპათია და ასევე ცილოვანი დეფიციტი. სწორედ ეს 3 დიაგნოზი ერთობლიობაში იწვევს ქვეყნის მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობის ისეთ გაუარესებას, რომ საბოლოო განკურნება აქ ვერ მოხერხდება და ამიტომაც ითხოვენ მედიკოსები, რომ უნდა მოხდეს მისი გადაყვანა ევროპის რომელიმე წამყვან კლინიკაში. რომელ ქვეყანაში არსებობს მსგავსი ტიპის კლინიკა? ეს კითხვას დაუსვიშვენ მედიკოსებს. ისინი ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის გამოცდილება აქვს როგორც გერმანიას, ასევე პოლონეთს და ჰოლანდიას. შესაბამისად სწორედ ამ სამ ქვეყანაზე უნდა იმუშაოს ახლა როგორც მიხეილ სააკაშვილის ოჯახის წევრებმა, ასევე ბუნებრივია უპირველეს ყოვლისა საქართველოს ხელისუფლებამ, რომ მოხდეს მიხეილ სააკაშვილის გადაყვანა ამ ტიპის კლინიკაში. ასევე მედიკოსები დარწმუნებულები არიან, რომ უკვე კლინიკა ვივამედის დასკვნაზე იქნება დამოკიდებული მომდევნო ტაქტიკა და ეს დასკვნა დიდი ალბათობით როგორც სააკაშვილის ოჯახის წევრებს, ასევე ზოგადად საზოგადოებას მედიკოსებმა უკვე მომავალ კვირას უნდა გააცნონ და ამის შემდეგ გახდება ცნობილი თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ხელისუფლება. თუმცა მანამდე ჩვენ მოვისმინეთ ირაკლი ღარიბაშვილის უარი მიხეილ სააკაშვილს, რომელიც შეეხებოდა გადაყვანას, არა და არა სწორედ ასე პასუხობს უმძიმეს მდგომარეობაში მყოფ მიხეილ სააკაშვილს ქვეყნის პრემიერი და ამბობს, რომ არ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას და არ გადაიყვანს ევროპაში. ეს იმ ფონზე, როდესაც არ არის ცნობილი არ სამედიცინო დასკვნა და რაც მთავარია არ სასამართლოს გადაწყვეტილება, რომელიც შეეხება შუამდგომლობას, რომელიც დააყენეს მიხეილ სააკაშვილის ადვოკატებმა და რომელიც გულისხმობს ალტერნატიული კომისიის წევრი ექიმების შეშვებას პალატაში და სპეციალიზირებული და დამოუკიდებელი დასკვნის დადებას. მიხეილ სააკაშვილს ერთდროულად რამოდენიმე დაავადება სჭირს. ამათგან 2 არის ძალიან სერიოზული დაავადება. და დანარჩენი დაავადებები ამძიმებენ ამ ძირითადი დაავადებების მიმდინარეობას. ჩვენ მოველიცოთ, იქნება დამძიმება მისი ზოგადი მდგომარეობის ამ დაავადებებიდან გამომდინარე. კერძოდ, ენცეფალოპათიას დაემატა ნეიროპათია. ნეიროპათია ნიშნავს ხელებში დაბრუნებას და ხელებში შეგდების და ფეხებში შეგდების დაკარგვას. ასე რომ, ის რაც ჩვენთვის ცნობილია ამ დაავადების ირგვლივ, ეს ყველაფერი მართლდება. თუ საშუალება იყო მისი მკურნალობის აქამდეც 7 თვეათვით დასწრული შესაძლებელი იყო ამ დაავადების მოთხოვნა და განკურნება. სამივე კონსილიუმის დასკვნაა, რომ პირველი ეს პაციენტი უნდა იყოს მულტიპროფილურ დაწესებული როლი. მეორე, ეს პაციენტი უნდა იყოს საფრთხეების გარეთ, ვინაიდან სხვა შემთხვევაში მისი განკურნება შეუძლებელია და მესამე, ეს პაციენტი უნდა იმყოფებოდეს საზღვარგარეთის ისეთ კლინიკაში, სადაც მკურნალობის გამოცდილება გააჩნიათ, სადაც თავმოყრილია ასეთი პაციენტები.
იმასაც დავჯერო, ასეთი ცენტრები სოფლებში არ არის ბევრი. გაჟღერდა ინფორმაცია პენიტენციარული სამსახურის ადმინისტრაციისგან თუ კიდევ უფრო ზემდგომი ორგანოსგან იმ შესახებ, რომ ამ პაციენტს არაფერი არ ჭირს გადასაყვანი. ეს არის სრულად მცდარი მოსაზრება, არა ავტორიტეტული სამედიცინო განათლების მქონე ადამიანის მოსაზრება და ვერაფერთ ვერ დავეთანხმების და არა მარტო მე ვერ დავეთანხმები, ზოგადად ვერც ერთი ექიმი ამაში ვერ დაეთანხმება, ამიტომ ჯობია რომ ნაკლებად დაიხარჯონ ამ მიმართულებით და შემოიფარგლონ იმით, რომ დაგვიჯერონ და რასაც ჩვენ ვითხოვთ კატეგორიულად ის შეასრულონ. ვითხოვთ რას, რომ ის არის დაუყოვნებლივ გადასაყვანი უცხოეთის შესაბამის რეაბილიტაციურ ცენტრში. სპეციალური განცხადება გავრცელა დღეს პენიტენციურმა სამსახურმა. ეს განცხადება შეეხებოდა 19 მაისს მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის შოთა თუთბერძის არდაშვებას ვივამედის პალატაში, როგორც პენიტენციური სამსახური ირწმუნება, სწორედ მაშინ იმყოფებოდა მიხეილ სააკაშვილი მაღალ ტექნოლოგიურ კვლევაზე და ამის გამო არ დაუშვეს ადვოკატი. ეს არის განმარტება, რომელიც მივიღეთ ჩვენ რამდენიმე დღის შემდეგ პენიტენციური დაწესებულებისაგან. რაც შეეხება განცხადების მეორე ნაწილს, ის უკვე შეეხება ნიკა გვარამიას, მიხეილ სააკაშვილის ადვოკატს და მთავარი არხის გენერალურ დირექტორს. ამ განცხადებაში ნათქვამია, რომ სრულ არის ის ინფორმაცია, რომ თითქოს ის იმყოფება სამარტო საკანში, ის არის მოთავსებული სტანდარტულ საკანში და ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც თავად ნიკა გვარამია მიიღო. სურა მადლობა, ზურა პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ხალხთან, მაგრამ ცოტა უფრო ზემოთ. ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ თანამდებობის გამო მას პრივილეგიები აქვს და მის ოჯახს სახელმწიფო ავტომობილით სარგებლობა ეკუთვნის. მე ვარ საქართველოს პრემიერი, გვარამია კი იყო კერძო კომპანიის დირექტორი. სწორედ ასე უპასუხა მთავრობის მეთაურმა მთავარი არხის ჟურნალისტის კითხვას. თუ პრემიერისა და ჩინოვნიკების ოჯახის წევრებს აქვთ უფლება სამსახურეობრივი მანქანით გადაადგილების, რატომ არის ეს დანაშაული კერძო კომპანიის დირექტორისთვის? ოჯახის წევრებიც გადაადგილდებიან, ამის ფაქტები არსებობს. თქვენი სამსახურეობრივი მანქანით გვარამიამ რა დანაშაული ჩაიდინა? რა დანაშაული? მომისმინეთ. მე ვარ საქართველოს პრემიერ-მინისტრი. გვარამი იყო კერძო კომპანიის დირექტორი, მათ როგორც მე ვიცი, მოიპარა ფული თუ გააკოტრა კომპანია. რა შუაშია? მაგდენს ხო ხა მე რომ მადარებთ ეხა და ჩემ ოჯახს და ჩემ ოჯახის წევრებს. და რატომ სარგებლობს თურმე პრემიერ-მინისტრის ოჯახი სახელმწიფო მანქანებით? ამას ეუბნებით ხალხს. ეს არის ტყუილი, ეს ერთი. მე კანონით მეკუთვნის სახელმწიფო მანქანები, ამის მიუხედავად მე ჩემი მანქანით გადავადგილდი. მორიგი ბრალდებები ოპოზიციას ირაკლი ღარიბაშვილისგან. ამჯერად პრემიერი მმართველი გუნდის ოპონენტებს ადანაშაულებს, თითქოს ბრიუსელში ევროპელ ლიდერებს ოპოზიციამ სთხოვა, რომ საქართველოსთან მიმართებაში პოზიტიური გადაწყვეტილებები არ მიიღონ. ირაკლი ღარიბაშვილმა კვლავ საკუთარ წარმატებად მიიწერა ევროპაში უვიზო რეჟიმი და ოპოზიცია დაადანაშაულა, რომ ისინი ცდილობდნენ ევროკავშირში იმ გზავნილების გაჟღერებას, რომ ევროპელი ლიდერები შეცდომაში შეეყვანათ. ნათია ქოქოსაძე ესაუბრა ქართულ პოლიტიკოსებს, რომლებმაც ამაზე უკვე შეფასება გააკეთეს და ის გაგვაცნობს ახლა მათ პოზიციას. კეთა, ვიდრე გაგაცნობთ ოპოზიციის შეფასებებს ამ თემასთან დაკავშირებით, კიდევ ერთხელ ვეტყვი მაყურებელს, თუ როგორი არის მთავრობის მეთაურის პოზიცია. გავლენიანი ევროპული კვლევითი ორგანიზაციის საკმაოდ მწვავე დასკვნის გამოქვეყნების შემდეგ, როგორც ჩანს, ქართულ ოცნებაში უკვე ეძებენ გზებს თუ ასე ვთქვათ, როგორ დაიძვრინონ თავი იმ შემთხვევაში, თუ კი საქართველო ვერ მიიღებს ევროკავშირის წევრი კანდიდატი ქვეყნის სტატუსს და გუშინ მთავრობის მეთაურმა მედიასთან კომენტირებისას განაცხადა, რომ ეს ყველაფერი იქნება ოპოზიციის ბრალი, ვინაიდან სწორედ ხელისუფლების ოპონენტები არიან დაინტერესებული იმით, რომ ქვეყანას არ ჰქონდეს ევროპული მომავალი და მეტიც ისინი ბრიუსელში ევროპელ კოლეგებს სთხოვენ კიდეც იმას, რომ მათ არ მიიღონ პოზიტიური გადაწყვეტილება საქართველოსთან მიმართებაში. ირაკლი ღარიბაშვილის მტკიცებით, ოპოზიცია ევროკავშირის წევრებს აწვდის ყალბ ინფორმაციას, ძირითადად დეზინფორმაციას აწვდის მათ და ამ გზით ცდილობს, რომ ქვეყანა ჩამოაშოროს ევროპულ მომავალს იმისთვის, რომ შემდეგ ეს ყველაფერი მართლ პარტიას დააბრალოს. ჩვენი ევროპელი კოლეგები გაოცებულები მეც მიყვებოდნენ, ჩვენს კოლეგებს უყვებოდნენ, რომ ოპოზიციის წარმომადგენლები დადიოდნენ ევროკავშირში და სთხოვდნენ, ემუდარებოდნენ 1000 ცილისწამებას და დეზინფორმაციას აუცელებდნენ, რომ რაიმენაირად არ მიიღო ჩვენს მოქალაქეებს არ მიიღო თუ ვიზო კავშირი, უვიზო რეჟიმი უკაცრავად ევროკავშირისგან. მითხეს, რომ რა ხდება? რა უბედურება გჭირთ, რომ ჩამოდიან თქვენი ოპოზიციის წარმომადგენლები და გვეუბნებიან, რომ რაიმენაირად იქნება, ასე ვთქვათ,
არ იქნას პოზიტიური გაწყვეტილება მიღებული საქართველოსთან მიმართებაში. საერთოდ არ მაინტერესებს ვინა დაწერა, ვინა დაჭრა უბრალოდ. ეს არის მორიგი დადასტურება იმის ინფორმაციის, რაც მე გითხარით ახლა. აი, მორიგი დასტური, რომ ჩადიან მავნებლურად ეს ანტისახელმწიფოებრივი მტრული ძალები და ეხვეწებიან ევროპელ ლიდერებს, რომ რაიმენაირად ის პროგრესი, რომელსაც ჩვენ მივახციეთ, არ იყოს ასახული. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ასეთი არის მმართველი პარტიის მმართველობის სტილი და ნებისმიერი შეცდომის თუ გადაცდომის დაბრალებას ქართული ოცნება ისევ ოპონენტებისთვის ცდილობს. ეს რა თქმა უნდა არ გაკვირვებიათ ხელისუფლების ოპონენტებს. ოპოზიციაში თვლიან, რომ იმ ფონზე, როდესაც ქვეყანა დღითიდღე შორდება დემოკრატიულ პრინციპებს, არის პოლიტიზებული სასამართლო, ხდება დევნა და ზეწოლა როგორც ხელისუფლების ოპონენტების, ასევე მედია მენეჯერების, რაც საბოლოოდ დაგვირგვინდა კიდეც ნიკა გვარამიას პატიმრობით. აი სწორედ ამ ყველაფრის გათვალისწინებით ოპოზიციაში ნაკლები მოლოდინი აქვს იმის, რომ ქვეყანა მიიღებს ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსს განსხვავებით უკრაინისა და მოლდოვასგან და შესაბამისად ოპოზიციაში აქვს მოლოდინი, რომ ასეთ შემთხვევაში ხელისუფლება ეცდება, რომ ყველაფერი საკუთარ ოპონენტებს გადააბრალოს და ამით ოპოზიციისგან ერთგვარი განტევების ვაცი შექმნას. ივანიშვილი და ქართული ოცნება არის ქვეყნის განვითარების მოხრუჭი. კარგად იციან რა განსხვავებაა საქართველოსა და მოლდოვას შორის. მოლდოვაში ჩატარდა პატიოსანი სამართლიანი არჩევნები, მათ შორის ემიგრანტების მონაწილეობით გააგდეს ოლიგარქი პლახატნიუკი და ქვეყანა დაადგა დემოკრატიის გზას. საქართველოს მართავს ერთი ადამიანი თავისი პაიკებით. ამიტომ არის სერიოზული შიშები იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს შეიძლება ამ პროცესს ჩამოცილდეს. ამიტომ ეძებენ განტევების ვაცს. როგორც წესი, განტევების ვაცად მოიაზრება ოპოზიციას. ხისთვის გადაბრალების ეს პოლიტიკა დიდი ხანია აქვს ქართულ ოცნებას. ხელისუფლების ხელწერა არის მთელი წლების განმავლობაში ყველაფერი დააბრალოს ოპოზიციას. საქართველოს ჭირდება დასავლეთი, საქართველოს ჭირდება ნორმალური განვითარება. თუ შენ მანიპულირებ არჩევნებზე, ძალადობ, ყავს პოლიტიკური პატიმრები, ზეწოლას ახდენ მედიაზე, ეს რა თქმა უნდა შეუთავსებელია ნებისმიერ ევროპულ მომავალთან და თუ სადმე რაიმე წარუმატებლობა იქნება და ჩვენ არ მოგცემენ ამ სტატუსს და მიცემენ უკრაინას და მოლდოვას, ეს რა თქმა უნდა იქნება ხელისუფლების ბრალი. რა შუაშია აქ ოპოზიცია? ღარიბაშვილი ცდილობს უშედეგო მცდელობით რა თქმა უნდა რომ საკუთარ ხელისუფლებას და პარტიას ჩამოაშოროს პრორუსულობის შირმა, რომელიც მას სამართლიანად ეკუთვნის და ისრები გადაიტანოს ოპოზიციისკენ. თქვას რომ ოპოზიციაა წინააღმდეგ, სინამდვილეში ნათლად ჩანს ჩვენი კოლეგების, პარტნიორების, ევროპარლამენტარების შეფასებიდან, რომ ეს ხელისუფლება მიდის რუსული გზისკენ. ასეთი იყო პოლიტიკური შეფასებები ოპოზიციაში პრემიერ-მინისტრის განცხადებებთან დაკავშირებით. ასევე მთავრობის მეთაურმა გუშინ აღნიშნა ისიც, რომ ბრიუსელის გავლენიანი ორგანიზაციის სკანდალური დასკვნის უკან სავარაუდოდ მისი აზრით ოპოზიცია დგას. ყოველ შემთხვევაში ის ასე ირწმუნებოდა მედიასთან კომენტირებისას და თვლის, რომ მან ბრალდებები გააჟღერა ელენე ხოშტარიას მისამართით და მას მიაჩნია, რომ სწორედ ხოშტარია დგას ამ კვლევითი ორგანიზაციის უკან და სწორედ მისი დაკვეთით მომზადდა ამგვარი მწვავე დასკვნა. ნათია მადლობა. ნათია ქოქოსაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ქება დიდება ირაკლი ღარიბაშვილისთვის. ვინ არიან ადამიანები, რომლებიც შიდა ქართლში ჩასულ პრემიერ-მინისტრს წინასწარი დადგმული სცენარით შეხვდნენ. მთავარმა ყველა პირის იდენტიფიცირება შეძლო და დადგინდა, რომ ისინი ჩინოვნიკები და მათი ოჯახის წევრები არიან. როგორ იქმნის ქვეყნის ინტერესების საზიანო განცხადებებით გამორჩეული ღარიბაშვილი პარალელურ სამყაროს. გიორგი ახალკაცი მუშაობს თემაზე და დეტალებზე ახლა ის განაგრძობს საუბარს. მადლობა თავისუფლებისთვის, მადლობა აღმშენებლობისთვის, მადლობა იმისთვის, რომ საქართველოში ომი არაა. ეს არასრული ჩამონათვალია იმ საქებარის სიტყვებით, რომლითაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრი გუშინ შიდა ქართლის რეგიონში მოქალაქეების სახელით შეამკეს. რეალურად კი, როგორც გავარკვიეთ, ეს ადამიანები საჯარო მოხელეები არიან და მეტიც ისინი სხვადასხვა მაღალ თანამდებობებზეც კი მუშაობენ. ჩვენ ყველა მათგანის გაშიფრვა შევძელით, მაგალითად შორენა შეშაბერიძე გახლავთ კასპის მუსიკალური სკოლის დირექტორი და ქართული ოცნების კოორდინატორი, ლეილა ახალკაცი, კასპის ხაშურის საავადმყოფოს თანამშრომელი, მიშა გრძელიშვილი, ოცნების აქტივისტი, ლელა გელაშვილი, ხაშურის ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი, ნათელა ბიჭიქაშვილი, ქარელის მერის წარმომადგენლის დედა. ეს არასრული ჩამონათვალია ბუნებრივია იმ ადამიანების, რომლებიც პრემიერის გარშემო იყვნენ და მას აქებდნენ და ადიდებდნენ. განსაკუთრებულად
გამოირჩეოდა ლეილა შეშაბერიძე, რომელმაც პარტიული მესიჯბოქსები გააჟღერა პრემიერთან შეხვედრის დროს, თუმცა დღეს ჩვენ მას შევხვდით და უარყოფს პარტიულ დავალებას და ამბობს, რომ პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი განსაკუთრებულად უყვარს, მან შემთხვევით უთხრა ეს სიტყვები, ვინაიდან თვლის, რომ გამორჩეული ლიდერია ირაკლი ღარიბაშვილი ამ ქვეყნის. მადლობა გადაგიხადეთ. შვიდობისათვის, რომ ჩვენი ქართველი ქალები საძირგით არ არიან შემოსილები. მადლობა მინდა გადავხადო ჩემი ხაშურის არხელად არჩეულმეს ბატონ დუგლაძეს და მის გუნდს, რომ ასე გამილამაზეს ჩემი რაიონი. მოქალაქეს რომ მადლობა გადაგიხადოთ იმის გუნდს, რომ პირველ რიგში ჩვენი ქართველი არის შვიდად. რომ არა ვართ ომში, მიუხედავად ამდენი ცდელობისა მავანისგან. მადლობა ამ ყველაფრისთვის, მადლობა იმისთვის, რომ 10 წლეულების მანძილზე რაც აგაკეთებულა ჩვენს ქალაქში. ფაქტიურად მკვდარი ქალაქი დღეს ხედავთ ყველა ხაშურის მოქალაქე როგორ ლამაზდება, რა თქმა უნდა. დაანონსებული საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის მე პედაგოგი ვარ და მნიშვნელოვანია ჩვენთვის გალამაზებული რეაბილიტირებული სკოლა და ბარხი. მადლობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა. ყველა აღშენებლობისთვის, საქმის ასეთ გაკეთებ, თქვენი პატრიოტიზმისთვის, მართლმადიდებლობისთვის და ამ ყველაფერი კარგისთვის. კიდევ ბევრი უნდა გავაკეთოთ. ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ. მადლობა სიმშვიდისთვის და უფართ მადლობა, რომ ეხლა აღმოჩნდით იმ ადგილზე, სადაც ხართ, რომ ჩვენს ომის ალში არ გაგვახვიეს. მერთმა დაგვიფარა. ჩვენ გვინდა მშვიდობა და შენება. მე ვარ კასპის მუსიკალური სკოლის დირექტორი. პარალელურად ქართული ოცნების უბნის ხარდამჭერი. არჩევნებზე უბნის მუდმივი. არა, ხარდამჭერი. უბნის პროცესი არა. იყავით ხოლმე? ადრე. მე ძალიან მიყვარს ჩვენი პრემიერი. იმისთვის რომ არის მართლმადიდებელი, იმისთვის რომ არის ჩვენი ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის აქტიური წევრი. მშვიდობისთვის ეკუთვნის მადლობა, რომ ჩვენ ცეცხლის ალში არ არის ქვეყანა გახვეული და აქ არ გაიხსნა მეორე ფრონტი. უნიჭოთ დადგმული სპექტაკლი და პარალელური სამყაროს შექმნის მცდელობა. ასე აფასებს ოპოზიცია გუშინ რეგიონში განვითარებულ მოვლენებს და ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტს ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში ქვეყნის მმართველ ღარიბაშვილს ადარებენ ჩრდილოეთ კორეის ლიდერს დიქტატორ კიმ ჩენის. როგორც თავად უხდის ხოლმე ბიძინა ივანიშვილს მადლობებს, გადაწყვიტა, რომ ახლა თავად გახდეს ამ მადლობების ადრესატი. მოსახლეობაში ცხადია, შიდა ქართლში ვერ იპოვეს ისეთი მოქალაქე, ვინც მადლობას გადაუხდიდა ეგრეთ წოდებულ პრემიერ-მინისტრს. ამიტომ გამოიყვანეს საბიუჯეტო დაწესებულებებში დასაქმებული ადამიანები და მათი ოჯახის წევრები. იმდენად ხელოვნური იყო ეს ყველაფერი და იმდენად უნიჭოდ იყო დადგმული, რომ კომედიურ ჟანრში თუ განიხილავ იმ სცენას, რომელიც ჩვენ გუშინ ვიხილეთ შიდა ქართლში. როგორც ჩანს, ირაკლი ღარიბაშვილი მართლაც ცდილობს პარალელური სამყაროს შექმნას და მის ღონისძიებებზე ისეთი ადამიანების მობილიზებას, რომლებიც მას აქებენ და ადიდებენ. გავიხსენებთ რამდენიმე დღის წინ ოზურგეთში განვითარებულ მოვლენებს, როდესაც ის იმყოფებოდა ჩასული რეგიონში და მასთან შეხვედრა ჰქონდა ერთ-ერთ განსხვავებული აზრის მქონე მოქალაქეს, ქალბატონს, რომელიც მისმა დაცვის თანამშრომლებმა ტერიტორიიდან იძულების წესით გაიყვანეს და განარიდეს ადგილს, სადაც პრემიერ-მინისტრი იმყოფებოდა. ქალბატონი ყვებოდა, რომ ის ძალის გამოყენებით დააკავეს მაშინ პრემიერის გარემოცვის წარმომადგენლებმა. პრემიერ-მინისტრს სურს, რომ მის გარშემო იყვნენ ადამიანები, რომლებიც მას ხოტბაში ესხავენ. პოლონეთის პრეზიდენტი უკრაინაში ჩავიდა. ანჯეი დუდას ადმინისტრაციის ინფორმაციით იგი უკრაინის პარლამენტს მიმართავს. დუდა იქნება უცხო ქვეყნის პირველი მეთაური, რომელიც ომის დაწყების შემდეგ რადაში სიტყვით გამოვა. ამ სიტყვით გამოსვლის დეტალები ჯერჯერობით უცნობია. თურქეთის პრეზიდენტი ფინეთისა და შვედეთის ნატოში გაწევრიანების მხარდაჭერის სანაცვლოდ მათგან კონკრეტული პირობების შესრულებას ითხოვს. რეჯეპ ტაიპ ერდოღანი სტოკჰოლმსა და ჰელსინკს მოუწოდებს გადახედონ ურთიერთობას თურქეთში მოქმედ ტერორისტულ დაჯგუფებებთან. ერდოღანი ამბობს, რომ ვიდრე ფინეთი და შვედეთი არ აჩვენებენ მკვეთრ სოლიდარობას თურქეთის მიმართ, ის მხარს არ დაუჭერს მათ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანებას. სააგენტო როიტერსი წერს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით თურქეთის პრეზიდენტსა და ნატოს გენერალურ მდივანს შორის სატელეფონო საუბარიც შედგა.
როგორ უნდა ვენდოთ შვედეთსა და ფინეთს, როგორც ჩანს ისინი აგორ შაბათს ჩამოვლენ. ალბათ უნდათ რომ დაგვიყოლიონ. მაპატიეთ, მაგრამ ნუ შეწუხდებიან. ამ პროცესში ყველაზე მთავარია რომ ჩვენ ვერ შევთანხმდებით მათთან, ვინც თურქეთს სანქციებს უწესებს, რადგან ნატო უსაფრთხოების ორგანიზაციაა. არც ერთ ამ ქვეყანას არ აქვს ღია მკაფიო მოსაზრება ტერორისტულ ორგანიზაციებთან დაკავშირებით. გარდა ამისა, მაშინაც კი, როდესაც ისინი ამბობენ რომ გმობენ ტერორიზმს, მაინც უარს გვეუბნებიან კონკრეტული ტერორისტების ექსტრადიციაზე. ირინა გორდეევა და მისი მეუღლე სასამართლომ 500 ლარი დააჯარიმა. რუსეთის მოქალაქეებმა ბათუმში თარჯიმანთა ბიუროში გაკრული უკრაინის დროშა ჩამოხიეს. ისინი როგორც ჩანს გააღიზიანა წარწერამ, რომლის შინაარსიც რუსული გემის ნაცნობი მიმართულებით გაშვებას გულისხმობს. ბიუროს თანამშრომლების მტკიცებით მითითების მიუხედავად ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებმა აგრესია არ შეწყვიტეს და მათ სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. Я не снимала украинский флаг. უკრაინის დროშა არ ჩამომიხევია. მე სასამართლოში მოვედი უსამართლობის გამო, რადგან მომატყუეს და ფული წამართვეს. მე დავზარავდი და აქ არაფერ შუაშია დროშა. თქვენ პოლიტიკურ ჭრილში გადაკავთ ეს ყველაფერი. თქვენ არ მიცნობთ, არ იცით ჩემი პოლიტიკური შეხედულებები. რატომ ცხოვრობ საქართველოში უკვე 4 წელია, რადგან არ ვეთანხმები პუტინის პოლიტიკას. რუსეთი აწარმოებს უსამართლო ომს უკრაინაში. მე ამ ყველაფრის წინააღმდეგი ვარ. ეს ადამიანები აცხადებენ, რომ არ ჩამოუხევიათ ეს დროშა, არ მოუყენებიათ შეურაცხყოფა, მაგრამ ზუსტად საპირისპირო მოხდა, ჩამოხიეს და კუჭეს დროშა, შეურაცხყოფა მოგვაყენეს და სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, ანუ 500 ლარით დააჯარიმა ესენი. უკრაინის დროშა მათი აგრესია უფრო გაამწვავა. ანუ ისედაც აგრესიულები იყვნენ შემოსულები და მერე გადაწყვიტეს, რომ რაღაცა დაეშავებინათ ჩვენთვის. საკმაოდ კომფორტული დაცვის მექანიზმი აქვს, რომ აფიშირებენ, რომ აი ჩვენ რუსები ვართ, ამიტომ გვერდჩიან და ისიც აღნიშნეს, რომ თურმე ოფისში გოგოებს ჰქონდათ სასაულმოქმედი პლაკატი, რომელიც მისით იხევა კედლიდან, იკუჭება და შემდეგ ფრინავს ოთახში. სასამართლო მიიღო ამ შემთხვევაში სწორი გადაწყვეტილება და ეს ადამიანები ამ აგრესიული ქმედებისთვის, ფიზიკური შეურაცხყოფისთვის და პლაკატის ჩამოხევისთვის 500 ლარი დააჯარიმა. იყიდე უკრაინული და დაუჭირე მხარი უკრაინას. ონლაინ შოპინგის პლატფორმა Faberi და Visa უკრაინის მხარდასაჭერად ერთიანდებიან. Faberi ექსკლუზიურად საქართველოში ერთ სივრცეში გააერთიანებს უკრაინელ დიზაინერებსა და ბრენდებს, სადაც ქართულ მომხმარებლებს საშუალება ექნებათ მათთვის სასურველი უკრაინული ბრენდის სამოსი შეიძინონ. გადახდილი თანხა კი ომში მყოფი ქვეყნის მოქალაქეებს მოხმარდებათ. იყიდე უკრაინული, იყიდე უკრაინელისგან, იყიდე უკრაინელისთვის, ეს ამი მიმართულება გვაქვს. ჩვენი მიზანია, რომ უკრაინული მოდა და კულტურა გავხადოთ ხელმისაწვდომი, როგორც საქართველოში, ისე გლობალურ მასშტაბზე, ასევე გვინდა, რომ წავახალისოთ და უკრაინული გარდერობი გახდეს მოთხოვნადი და დამატებით თანხა გამოიმუშაონ უკრაინელებმა და მხარი დავუჭიროთ ამით მათ. Visa თავის მხრივ უზრუნველყოფს შეძენილი პროდუქციის ტრანსპორტირებას საქართველოში და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ბევრი ადამიანი ჩაერთვება ამ კამპანიაში და აქედან ჩვენ წვრილს შევიტანთ უკრაინის მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებაში და მათ პოპულარიზებაში უკვე მსოფლიოს მასშტაბით. დღეს ძალიან კარგი ღონისძიება ტარდება, რომელიც მნიშვნელოვანია როგორც უკრაინისთვის, ასევე საქართველოსთვის, რადგან Faberi გვაძლევს შესაძლებლობას საქართველოში ახალი უკრაინული ბრენდები შემოვიდეს. უკრაინელები ახლა იმ ეტაპზე ვართ, რომ სხვა ქვეყნების პატივისცემას ვიმსახურებთ, მათ შორის საქართველოსი. დიდი მადლობელი ვარ Faberis, რადგან საქართველოში უკრაინიდან ეს პროდუქცია სრულიად უფასოდ გადასახადების გარეშე შემოვა. შეერთებულ შტატებში ყოველწლიური პროექტის ქართველები ამერიკაში ფარგლებში რიგით მეათე ღონისძიება გაიმართა. ღონისძიებაზე უკრაინელი ბავშვებისთვის ჰუმანიტარული დახმარების სახით შეგროვდა თანხა, რომელიც ქართველმა ემიგრანტებმა უკრაინულ დიასპორას გადასცეს. ღონისძიების ფარგლებში ასევე შტატებში მცხოვრები ის ქართველები დაჯილდოვდნენ, რომლებსაც დიდი წვლილი შეაქვთ საკუთარი საქმიანობით საქართველოს განვითარებაში და სხვადასხვა ფორმით ეხმარებიან ქართულ დიასპორას შტატებში. დაჯილდოების ცერემონიალზე შესრულდა საქართველოსა და უკრაინის ეროვნული ჰიმნები. დღეს, როდესაც ასეთი მძიმე დღეები აქვს საქართველოს,
ასეთი მძიმე დღეები აქვს უკრაინას. ჩვენ არ შეგვეძლო გვერდი აგვევლო ამისთვის და მხოლოდ დაჯილდოება გაგვეკეთებინა. ამიტომ ჩვენი ჭირდა ვარამი ერთმანეთს უკავშირებთ ამ ჭირს და ვარამს და ჩვენი უკრაინა გვაქვს საქართველოში. ეს არის უდიდესი პატივი, რა თქმა უნდა, მაგრამ პატივზე დიდი პასუხისმგებლობაა ჩემთვის გულწრფელად უხერხულება. ვთვლი რომ წინ ძალიან დიდი გზა მაქვს, ბევრი გასაკეთებელი და ვეცდები რომ ამის ღირსი ნამდვილად ვიყო ოდესი. პროგრამის დიდი ნაწილი დაეთმო უკრაინის მხარდაჭერას. იყო ძალიან სასიამოვნო კულტურული პროგრამაც, მათ შორის უკრაინის წარმომადგენელი მეგობრები ჩვენი აქ წარმოდგენილი. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 2 საათზე დაბრუნდება დროებით.